ესაა გადაცემა წიგნები, ჩვენ საუბრობთ ორჰან ფამუქის წიგნზე მე მქვია წითელი. ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული წიგნია დღევანდელ საქართველოში, თანამედროვე წიგნია, დაწერილი არის ჩვენ საათასწლეულში, ჩვენ საუკუნეში 21 საუკუნის წიგნია, მიეკუთვნება ეგრეთ წოდებულ პოსტმოდერნისტულ ლიტერატურას და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მისი ავტორი, ნობელის პრემიის ლაურეატი, თავის ცნობილია თავის ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში, არა მარტო თავისი მწერლობით, არამედ თავისი უაღრესად ვაჟკაცური და პატიოსანი, ასე ვთქვათ, პოზიციით თავისი საკუთარი ქვეყნის ისტორიისა და თავისი საკუთარი ქვეყნის სოციალური მოვლენების შესახებ. თვითონ წიგნი არის ისტორიული და ძალიან საინტერესო სიუჟეტის შემცვლელი. ის, რა თქმა უნდა, ძალიან თანამედროვე და გადმოცემული, მაშინ მთხრობელი კალეიდოსკოპურად იცვლება, სხვადასხვა ხალხი, სხვადასხვა ადამიანი, სხვადასხვა ცხოველი, მათ შორის ცოცხლები, მკვდრები ლაპარაკობენ, ძაღლები ლაპარაკობენ, შაიტანი ლაპარაკობს, ძალიან საინტერესო არის ეს ცვალებადობა, მაგრამ მაინც შეიძლება გამოვიჭიროთ, საკმაოდ იოლად დავიჭიროთ წიგნის შინაარსი, ეს მოსაყოლ შინაარსს რო ეძახიან ხოლმე, მე შემიძლია ამ შინაარსის რაღაც ელემენტები მაინც გადმოგცეთ, თუმცა კიდევ ერთხელ არენდოთ მოკლე შინაარსებს კონკრეტულად ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ფაქტობრივად ძალიან ცოტას ამბობს წიგნის შესახებ, მაგრამ იმას მაინც გვეუბნება რაზეა მასში საუბარი. ერთხელაც ვინმე ფადიშაჰმა, რომელიც აი ამ დროს 1591 წელი არის აღწერილი, ზამთრის 9 დღეა აღწერილი და აი ამ პერიოდში ფადიშაჰია და დაიბარა ენიშთე და დაავალა წიგნის შექმნა, რომელიც უნდა იყოს დასურათებული ევროპული წიგნებივით. წიგნი საიდუმლოდ მზადდებოდა, ოსტატები მიდიოდნენ ენიშთესთან და ღამით ხატავდნენ. წიგნში ფადიშაჰის ცხოვრების ამსახველი რამდენიმე მინიატურა უნდა ყოფილიყო და ერთ-ერთმა მხატვარმა ზარიფმა დაინახა უკანასკნელი მინიატურა, ფადიშაჰის პორტრეტი და ებრძლული ქადაგებლის ხუსრეთ ხოჯას გავლენით და ეს ხუსრეთ ხოჯა ამ დროს ძალიან პოპულარული ქადაგებელია, იბრძვის ყავახანების, საერთოდ ყავის წინააღმდეგ, ისლამის სიწმინდეების დასაცავად და ასე შემდეგ. ჩათვალა სწორედ ამ ხოჯას გავლენით, რომ კრეხელობა ჩაიდინეს მხატვრებმა, როდესაც ევროპული სტილის მინიატურები დახატეს და დააპირა ყველას გაცემა და ერთ-ერთმა მხატვარმა ტექსტიდან არ ჩანს რომელმა კერძოდ მიიყვანა ჭასთან და უთხრა აქო შენი ფულია დამარხული დუმილის საფასურიო, მოკლა ზარიფი და მისი გვამი ჭაში ჩააგდო. ეს ყველაფერი ვიცით, იმიტომ რომ ზარიფი უკვე მკვდარი თვითონ გვიყვება თავის ამბავს და ამის შემდეგ თხრობას იწყებს სხვა ადამიანი და თხრობა მიმდინარეობს ისე რომ ვიგებთ ვინმე ყარას ამბებს. ყარა 12 წელი არ ყოფილა სტამბულში, ბავშვობაში ბიძაშვილი შექურე უყვარდა, მაგრამ ბიძამისმა ენიშთემ, ეს ის ენიშთია წიგნის დაწერა რომ დაევალა და დასურათება, ასე ვთქვათ, ფადიშაჰისგან, ენიშთემ თავის ძმის წულს უარი უთხრა და ყარა სამოგზაუროდ წავიდა, ასე ვთქვათ, და აღმოჩნდა ომში. 12 წლის შემდეგ ენიშთემ ყარას სახლში მოიხმო და უთხრა რომ წიგნის დასრულება სურდა. ზარიფის გაქრობის შემდეგ ყარა დათანხმდა ენიშთესთან სახლში ყოფნისას, ხული მოკრა რომ შექურე სადღაც სახლშია და მისი ნახვა უნდოდა. გასაგებია რომ 12 წელი კი გავიდა, მაგრამ სიყვარულს ახლა 12 წელი რას უზამდა, იცოდა რომ სხვა შორის 4 წელია უკვე რომ ამ შექურეს ქმარი მეომარი იყო და ომში წავიდა, არ დაბრუნებულა და ეს ქალი ორ ვაჟთან, შევქეთთან და ორჰანთან ერთად მარტო დარჩა. როდესაც ყარა ენიშთესგან მიდიოდა, მასთან მივიდა ებრაელი ვაჭარი ქალი ესთერი და გადასცა ნახატი, რომელიც ყარას ბავშვობაში შექურესთვის დაუხატავს. ეს ნახატი არის ნიზამი განჯელის ხოსროვი და შირინის გავლენით დახატული, ხოსროვი შესხერის სარკმელთან მდგარ შირინს. ნიზამი განჯელი მოგეხსენებათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოეტია, რომელსაც სიყვარულისთვის უმღერია, ეს არის ლეილის და მეჯნუნის და ხოსროვი და შირინის და კიდევ რამდენიმე გენიალური წიგნის ავტორი, ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი, ვინაიდან ლეილ მეჯნუნიანის გარეშე ვეფხისტყაოსნის
გააზრება ძალიან რთულია, როგორც ხედავთ, საკმაოდ და სერიოზულად პოპულარული არის თურქულ სამყაროშიც. ესთერმა ყარას უბძანა კედლის გასწრივ ევლო, ხოლო ხესთან მისულს მოეხედა უნდა სარკმლისკენ და იმან ასეც გააკეთა, გაიარა კედლის გასწრივ, მობრუნდა და ზუსტად ისე დაინახა შექურე, როგორც მის ნახატში ხოსროვის შესქერის სარკმელთან მდგარ შირინს. ულამაზესი ადგილია, სხვა შორის მე ვადარებ ამ შემთხვევაში ამ სვლას, ზუსტად იმ სვლას, რასვლითაც გაიარა ჰელენემ, როდესაც მოხუცები იდგნენ ტროაში და აგინებდნენ ამ ქალს და როცა მან გაიარა, ნელ-ნელა მათი ტექსტი შეიცვალა და ბოლოს ითქვა, რომ ამ ქალის გულისთვის ღირდა ომიო. როგორც ჩანს, ყარამაც ისე გაიარა, რომ შექურე მიხვდა, რომ ამ კაცის გულისთვის ღირს, ასე ვთქვათ, ძველი სიყვარულის გახსენება. ყარა მოუხშირა ენიშტეს სახში სიარულს, ესთერის დახმარებით აქვთ მიწერ-მოწერა, წერილებს უგზავნის შექურეს, ქალი წერს არ მოხვიდე ხოლმეო, რაც როგორც ყოველთვის ქალის წერილში უყუღმა უნდა გაიგო და ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა მოხვიდე. შექურეს ამავე დროს წერილებს წერდა მისი მაზლი ხასანიც, მანამდე შექურეს თქმის მამის ოჯახში ცხოვრობდა, მასთან ცხოვრობდა ეს ჰასანიც, მაგრამ ჰასანმა რომ ასე ვთქვათ შეატყო რომ მისი ძმა არ ბრუნდებოდა, ნელ-ნელა ამ ქალის დაუფლება გადაწყვიტა და ქალი სწორედ იქიდან გამოიქცა მაზლის მეძიებლობის გამო. ერთხელაც მკვლელი მიდის ენიშტესთან, მკვლელი კაცი, რომელმაც ესე იგი სულ თავიდან როგორც იწყება ნაწარმოები მოგეხსენებათ ზარიფი არის მოკლული მხატვარი და აი მკვლელი მიდის ენიშტესთან და აღიარებს ზარიფი მე მოვკალიო, შემდეგ მოკლავს თავად ენიშტესაც და უკანასკნელი ნახატი მიაქვს, სახლში ამ დროს არავინ არ არის, მოახლე ბავშვებს ასეირნებს, შექურე ყარასთანაა შეხვედრასთან ებრაელის სახლში, შექურე მამის ცხედარს ამის შემდეგ გადამალავს, არავის ეუბნება მისი სიკვდილის ამბავს, ხოლო სწორედ ამ დროს ყარა ძალიან ბევრს იმოძრავებს იმისთვის, რომ ქალისთვის განქორწინებას მიაღწიოს და ხელახლა გათხოვების ნებართვას მიაღწიოს, ამას ყველაფერს მიაღწევს, დაქორწინდებიან და ყველას შეატყობინებენ ენიშტეს სიკვდილის ამბავს, მანამდე მის ცხედარს საწოლში დააწვენენ და გამოაცხადებენ იავამტყოფაო სიკვდილამდეო. ყარა მიდის პადიშაჰის სასახლეში და მთავარ ხაზინადარს შეხვდება, უყვება როგორ იყო საქმე სინამდვილეში. პადიშაჰი ავალებს ყარას და იმ მხატვრების მთავარ ოსტატს, რომელიც საიდუმლო წიგნს ხატავდნენ, ოსმანს იპოვოს მკვლელი. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა მხატვარს ელის სიკვდილი. შექურე გარდაცვლილი ზარიფის მეუღლესთან მიდის რომ მკითხოს, რატომ არ გამოცხადდა მის ქორწილში, ის არ აძლევს. ის კი ამაზე კი არ აძლევს პასუხს, აძლევს ისე იგი ცხენის გამოსახულებას, ნახატს, რომელიც მისი ქმრის ცხედარს ჯიბეში აღმოაჩნდა. ეს ნახატი სიკვდილის წინ ზარიფს მკვლელმა მისცა. შესაბამისად ამ ნახატით შეიძლება მკვლელის ამოცნობა, იმიტომ რომ ყარა რო ათვალიერებს ნახატს, ხდება რომ ცხენი ისე თავისებურადაა დახატული, ნესტოები უცნაურად აქვს, დაჭრილი აქვს ეს ნესტოები, ასეთი ნესტოები ცხენებს ფადიშაჰის წიგნშიც აქვთ, ესე იგი ეს რომელიღაცა მხატვარმა დახატა შესაბამისად იმ სამი მხატვრიდან, რომელიც ცოცხალი დარჩა, ქელებექი, ლეილექი და ზეითინი, ერთ-ერთი მკვლელია მისი აზრით, მკვლელის პოვნა უკვე შეიძლება თუ იპოვით, ვინ დახატა ნესტოებ დაჭრილი ცხენი. ცხადდება, რომ ფადიშაჰმა გამოაცხადა კონკურსი ცხენის ყველაზე ლამაზ ნახატზე და იდეა ის არის, რომ ვინც დახატავს ასე ვთქვათ ნესტოებ დაჭრილ ცხენს, ის იქნება მკვლელი, მაგრამ მკვლელი შესანიშნავად ხდება, რომ მის პოვნას აპირებენ და ხატავს ჩვეულებრივ ნესტოებიან ცხენს. ასე ვერ იპოვიან. მაშინ ოსტატი ოსმანი ითხოვს, რომ შეუშვან სასახლის საგანძურში, შიდა საცავში, სადაც უცხოს არავის არასდროს არ უშვებენ, რათა ძველებურ წიგნებში იპოვოს აი ასეთი გამოსახულება, ნესტოებ დაჭრილი ცხენის გამოსახულება, რომ განსაზღვროს, რომელ მხატვარს ბაძავს ის მხატვარი, რომელიც ზარიფის მკვლელია
და ვის მხატვრის მანერასთან გვაქვს აქ საქმე, ოსმანი ძველებურ წიგნებს ხედავს, ვერ მოწყდება მას და ერთ-ერთ მათგანში ის იპოვისნებს, რომელთაც თავი დაიბრმავა დიდმა მხატვარმა ბეჰზათმა. მხატვრებში სხვა შორის დაბრმავება დიდ პატივად ითვლებოდა, თუ დახატავდი და დამსახურებული მხატვარი იყავი, ბოლოს უნდა დაბრმავებულიყავი. ეს რაღაც შესანიშნავი მინიშნება ამავე დროს მე მგონი ჰომეროსზე, რომელიც ბოლოს დაბრმავდა, თუ თავში ეს სხვა შორის აინტერესებს ლიცოდნეობას, მაგრამ მხატვრობაში რომ ეს გენიალური იდეა ის უკავშირდება იმას, რომ შენ რო დახატავ ფადიშახს, მერე უნდა დაბრმავდე, რომ რომელიმე სხვა ფადიშახი არ დახატო და რომელიმე სხვა ფადიშახის ასე ვთქვათ მხატვრობა არ იკისრო, რომ ერთგული იყო შენი ფადიშახისა, ოსმანი როგორც კი ამნემს იპოვის თავს დაიბრმავებს, ვინაიდან მასაც ეს იდეალი აქვს, არაბული მხატვრობის იდეალი, რომ ისიც უნდა დაბრმავდეს და ამასობაში ყარა შემთხვევით პოულობს ნესტოებ დაჭრილი ცხენის გამოსახულებას და სურათს უკვე დაბრმავებულ ოსმანს აღუწერს, ის კიდე ამბობს, რომ ცხენი დახატა ზეითინმა, მაგრამ მოკლა ლეილექმა. ყარა ტოებს აცავს და სახლში მიდის, იქ არავინ არ ხვდება, მიდის ესთერთან, ისეუბნება, რომ ჰასანმა გადაიბირა შევქეთი, ერთ-ერთი ბავშვი, შეკურესი და შეხურე და ორჰანი დაედევნენ, ასე ვთქვათ, ბავშვს. ყარამ შეერაღებული ნაცნობები მოძებნა, ესთერით წაიყვანა ჰასანის სახლში, შეკურე და ბავშვები გამოიხსნა, როდესაც მიაღწიეს ყავახანას და ყავახანებითაა სავსე მაგდროინდელი ისტანბული, აღმოჩნდება, რომ იქ რაღაცა შეტაკება არის, ასე ვთქვათ, ფუნდამენტალისტებსა და ნაკლებად ფუნდამენტალისტებს, ანუ კერძოდ ამ შემთხვევაში იანიჩარებს შორის, ერზურუმელებსა და იანიჩარებს შორის ემტრობა, ყარა ესთერს ნაცნობს გაატანს, შეკურეს კიდევ სახლში გაისტუმრებს, თვითონ ყავახანაში რჩება და ყავახანაში ქელebeki ნახავს და ხანჯლი დაემუქება მას, მაჩვენე სახლიო, ნახავს სახლს, იქ ვერ იპოვიან სურათს, ასევე ეძებენ სხვაგან, ლეილექთან ვერ იპოვიან და ასე ვთქვათ, სავანეში არის განმარტოებული ზეითინი, იქაც ვერ იპოვიან, მაგრამ როცა იხსენებენ თავის ბავშვობას და სხვას, მკვლელი გამოტყდება. მე აღარ ვამბობ, რომელი არის მკვლელი, იმიტომ რომ არ მინდა ვინმეს, ვინც დღეს აპირებს ამ წიგნის წაკითხვას, ეს დიდი სიამოვნება წავართვა, რომელიც დეტექტიურ ლიტერატურას ახლავს ხოლმე და შემდეგ ეს მკვლელი ძალიან უცნაურად, მაგრამ მაინც დაისჯება, ვინაიდან მას ყარას მეგობრად მიიჩნევს, ახლა ყარას ხანჯალი აქვს, მეგობრად მიიჩნევს ჰასანი და თავს წააცვლის, ყარა ერთი გარემოების გამო, ასე ვთქვათ, ხეიბარი გახდება, მაგრამ მასთან დარჩება მისი სიყვარული და ეს ყველაფერი აი ასე დამთავრდება. მე ვფიქრობ, რომ მეტისმეტად ზერელეთ მოვყევი ამ წიგნს, მაგრამ იცოდეთ, რომ იქ გაცილებით მეტი სიმდიდრე გელოდებათ. გადაცემის სპონსორია წიგნის გამავრცელებელი კომპანია წიგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი, ლიბრა, თქვენი მეგობარი წიგნის სამყაროში. მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, მიმდინარეობს გადაცემა წიგნები, რომელიც დღეს ეძღვნება ორჰან ფამუქის ძალიან ცნობილ წიგნს მქვია წითელი. ამ წიგნზე სასაუბრო ჩვენ მოვიწვიეთ ილიას უნივერსიტეტის პროფესორი გიგა ზედანია, რომელიც ამავე დროს ერთ-ერთი მთავარი და საუკეთესო ინტელექტუალია ქვეყანაში და ძალიან კარგი სპეციალისტი და მცოდნეა ამ ტიპის ლიტერატურისა, საერთოდ თანამედროვე პოსტმოდერნული ლიტერატურა ითხოვს სპეციალურ ცოდნას, სამწუხაროდ ვამატებ, იმიტომ რომ ზოგიერთ ეჩვენება, რომ როგორც კლასიკური ლიტერატურა, ისე შეიძლება აიღო წიგნი ხელში და წაიკითხო და ხანდახან რომ ამას მომზადება ჭირდება, რომ მთელი ცხოვრება შეიძლება ისე შეუმჩნევლად ხდებოდეს, რომ ვერ ხდებოდეს, ზოგს ამაზე დაფიქრება არ სურს. ეს მოგზაურებული აზრი გამომათქვევინა ბატონ გიგა იმ შეფასებებმა, რომელიც ძალიან ბლომად ვიპოვე ინტერნეტში, ბლოგერებისგან, ახალგაზრდებისგან,
რომლებიც ძალიან ხშირად ამ წიგნზე საკმაოდ ზედაპირულადაც საუბრობენ, თუმცა მაინც მისასალმებელია, თავარი რა პოპულარული წიგნია, კითხულობენ და ჩვენ ეს ყოველთვის ძალიან გვახარებს. პირველი სიტყვა ბატონ გიგა ზედანიას, მართლა პოსტმოდერნისტული წიგნია თუ ჩვენ ამას ვაჭარბებთ, ასე ვთქვათ, ამ შეფასებებში. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად პოსტმოდერნული წიგნია, ოღონდ ნიჭიერად დაწერილი წიგნი ნიჭიერი ადამიანის მიერ და ეს განსხვავდება მაგალითად უნიჭო პოსტმოდერნისტებისგან, რომლებიც იღებენ რა გარკვეულ ტექნიკას, ახეთებენ მის აბსოლუტიზაციას. რეალურად საინტერესო ფამუქთან არის სწორედ ის, რომ ის რასაკურველია იყენებს მაგალითად ეგრეთ წოდებულ მეტაფიქციის ელემენტებს, ხო? ანუ იყენებს ასევე რა მუდმივ თამაშს მკითხველთან საკუთარი თავის შეყვანას რომანში, მაგრამ ამას აკეთებს შეიძლება ითქვას მინდვრებზე რომანის. ეს არის ერთადერთი შინაარსი ამ რომანისა და სწორედ ამაშია მთელი სიამოვნება ამ რომანის კითხვის. სადღაც მე მგონი თუ არ ვცდები ფამუქს აქვს ნათქვამი, რომ მე არ მეშინიაო იმის გაკეთება, რასაც ვან გოგი აკეთებდა, როცა ხატავს ნახატს და ფუნჯის მოსმა ჩანს. მოკლედ ვან გოგთან რა არის? ჩანს მზე და ჩანს ის ფუნჯის მოსმა, რომლითაც ეს მზე დაიხატა. აი სწორედ ეს არის ფამუქთან ძალიან მნიშვნელოვანი. რასაკურველია ჩანს ეს თამაში, მაგრამ ასევე არის ამბავი. ეს ამბავი არის რეალურად ძალიან შინაარსიანად, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი მომცემი შემეცნებისათვის, ძალიან ასე ვთქვათ, საინტერესო და საინტერესო როგორც დღევანდელი მსოფლიო სისტემის ცენტრში, ისე განსაკუთრებით მის პერიფერიაზე. მე თუნებას მომცემთ რამდენიმე ასპექტს გამოვყოფდი, რომლიდანაც შეიძლება ამ რომანის წაკითხვა. პირველი რასაკურველი არის ისტორიული ასპექტი. ეს არის ისტორიული რომანი. ჩვენ ვიცით, რომ მოქმედება ამ რომანის ხდება ზუსტად 1591 წელს და ჩვენ ვთქვათ, რა პერიოდია ეს? ეს არის მნიშვნელოვანი პერიოდი ოტომანთა იმპერიის ისტორიაში და მე ვამბობ ოტომანებს და არ ვამბობ ოსმალოებს გარკვეული მიზეზების გამო, რომელსაც ახლა ძალიან ბევრს არ დავიწყებ ლაპარაკს. ეს არის პერიოდი, რომლამდე 20 წლით ადრე მოხდა ცნობილი ლეპანტოს ომი. და ეს ცნობილია იმიტომ, რომ იქ სერვანტესმა დაკარგა ხელი, მაგრამ ასევე ცნობილია იმიტომ, რომ ეს იყო პირველი დამარცხება ოტომანთა იმპერიისა ევროპასთან. რასაკურველია, ეს არ ყოფილა საბოლოო დამარცხება. მეტიც 100 წლის შემდეგ 1593 წელს თურქები ვენასაც კი შემოარტყამენ ალყას კიდევ ერთხელ. ანუ ჯერ კიდევ ოტომანთა იმპერიის დასასრულამდე ძალიან ბევრია დარჩენილი. მაგრამ ეს არის პირველი შერყევა და შესაბამისად ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ოტომანთა იმპერიას უწევს დაეციოს ევროპას. და ამიტომაც ფამუქი იყენებს ამ ვითარებას, ამ ისტორიულ ეპოქას, რომ მან ხომ იცის, რომ ოტომანთა იმპერია დაინგრა. მან ხომ იცის, რომ შეჯიბრში თურქებმა წააგეს ევროპასთან. მან ხომ იცის, რომ დასავლეთი უფრო ძლიერი აღმოჩნდა. ამიტომაც მისი კითხვა უკვე რესტროსპექტიული, ასე კურა ცოტა იყოს პროეცირებული წარსულში, არის ეს, რაში იყო განსხვავება, რაში იყო მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, დასავლეთისა და რა იყო ის, რაც არ ჰქონდა ეგრეთ წოდებულ აღმოსავლეთს. რასაკურველია, მე პირადად ცოტა იყო სკეპტიკურს რომ განწყობილი ამ დასავლეთი აღმოსავლეთის ცნებებით ოპერირებისგან, მაგრამ ფამუქი ძალიან ზუსტად აკეთებს იმის დეფინიციას, რას გულისხმობს ის აღმოსავლეთში, იღებს კონკრეტულ სფეროს, ეს არის მხატვრობა და აჩვენებს, რომ ეს მხატვრობის ესთეტიკა როგორ გადადის ჩინეთიდან, ირანიდან თურქეთში, ხო, ანუ გარკვეულს და ამ აღმოსავლურ ღერცს ავლებს და შემდეგ უპირისპირებს მას დასავლურ მხატვრობას. ოღონდ აქაც უნდა დავფიქრდეთ კონკრეტულად რა შეიძლება განსხვავება. მთავარი ცენტრი რეალურად ამ რომანის მოგეხსენებათ არის სწორედ აი მხატვრობის სხვადასხვა სტილების შესახებ და განსხვავება არის ფამუქის მიერ და ის რეალურად მხატვარი უნდა გამოსულიყო 23 წლამდე ხატავდა, 23 წელს აქ გადაწყვიტა რომ წერალი გამხდარიყო, მას პროფესიულად აქვს შესწავლილი ეს სფერო, ამიტომაც აქ რასაკურველია მისი კომპეტენცია სრულიად მიუღწეველია. რა არის მნიშვნელოვანი? ის ამბობს, ჩვენ ვხატავთ ისე როგორც ღმერთს ქონდა წარმოდგენილი და ჩვენ ხატავთ ინდივიდუალობის გარეშე. ანუ ჩვენი ხატრობის მთავარი პრინციპებია იმქვეყნიურობა და ზოგადობა. მაშინ როცა დასავლური მხატვრობისა არის ამქვეყნიურობა და ინდივიდუალობა. ეხლა ჩვენ დავფიქრდეთ, ასია თუ არა ეს? საქმე ის არის, რომ რასაკურველია ასია, ოღონდ თუ ჩვენ დასავლეთში მოვიაზეთ მხოლოდ პოსტრენესანსულ პერიოდს. გასაგებია, რომ შუა საუკუნეებში
ეს ასე არ იყო. მეტიც ის თუ როგორ აღწერს ფამუქი ისლამურ თუ აღმოსავლურ ხელოვნებას ძალიან ახლო პლატონიზმთან თქვენ მოგეხსენება ჩვენზე უკეთესად რომ პლატონიზმის სწორედ არის რეალურად წარმოდგენა ხელოვნების დანიშნულებისა როგორც ზოგადის და რასაკვირველია და შესაბამისად მისი უარყოფა იმიტომ რომ ზოგადობას ეს ხელოვნება ვერ აღწევს. მაგრამ ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ფამუქისათვის მთავარი პრობლემა არის ეს რა არის იმდენად დასავლეთი კი არა, რა არის მოდერნული დასავლეთი. რა არის თანამედროვე დასავლეთი და რაშია მისი ძალმოსილება, რომელიც სჯობნის სხვა ცივილიზაციებს და რომლის წინაშეც დაიმსხვრა მაგალითად ოტომანური ცივილიზაცია და ჩინური ცივილიზაცია, რომელიც თავის დროზე სულაც არ იყო არაფრით ნაკლებად ძლიერი და ნაკლებად საინტერესო, ხო? აი ეს არის კითხვა. ეს არის ისტორიული ბექგრაუნდი შეიძლება ითქვას. ამ ისტორიული ბექგრაუნდიდან რასაკვირველია ჩვენ უნდა გადავიდეთ იმის განხილვაზე თუ კონკრეტულად ფამუქს რა შეაინტერესებს ეს. ისტორიული რომანი ზოგადად რასაკვირველია როგორც ის ჩამოყალიბდა მე-19 საუკუნის დაწყისში უოლტერ სკოტთან, ხო? რასაკვირველია ითვალისწინებს ძალიან კარგ ცოდნას იმ პერიოდისა, რომელსაც მწერალი წერს. მე-19 საუკუნეში ეს არ იყო. კი, რასაკვირველია წერდნენ ისტორიულ ტექსტებს გამოგონილს, მაგრამ რეალურად ისტორიული ბექგრაუნდი იყო ხოლმე მხოლოდ და მხოლოდ ესეთი კონვენციური რაღაც ფონი, რომლის მიღმაც თამაშდებოდა სხვა თანამედროვე საინტერესო რაღაც. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია კითხვა დავსვათ, შეძლებელია თუ არა საერთოდ დაიწეროს ისტორიული ტექსტი, რომელშიც არ იქნება მიმართება თანამედროვეობასთან. ჩემი აზრით არა. იმიტომ რომ არაცნობიერია საერთოდ ისეთი ოხერი რაღაცაა, რომ გინდა არ გინდა, მაინც მოახერხებს და ჩადებს შენ ინტერესს იმ ტექსტში, რაც უნდა დაშორებული იყოს ისტორიულად. მით უმეტეს რომ ფამუქს აინტერესებს რეალურად თანამედროვეობა ძალიან და ეს ტექსტი არის რეალურად პოლიტიკური ტექსტიც, გარკვეული აზრით, ოღონდ არა ისეთი ტექსტი, როგორც მაგალითად მისი წინამორბედები წერდნენ. რას გულისხმობ ახლა მე? ზოგადად ჩვენთვის პრობლემა ფამუქის წაკითხვისას არის ის, რომ ჩვენ რასაკვირველია არ ვიცნობთ უშუალოდ მის თურქ წინამორბედებს თუ თურქულ კონტექსტს. არ გვაქვს საკითხული სხვა რომანები, ხო? მეტიც არსებობს მისი ესეების წიგნი, რომელსაც ჰქვია სხვა ფერები. და ეს სხვა ფერები ინგლისური და თურქული და რო ითარგმნა ინგლისურად, ყველა ტექსტი, რომელიც იყო თურქ ავტორებზე ამოიღეს. და დატოვეს მხოლოდ ტექსტები დანიელ დეფოზე, ნაბოკოზე და ასე შემდეგ. შეიძლება ეს იმიტომაც მოხდა, რომ დასავლელი მკითხველისთვის გაუგებარია ვინ არიან სხვა თურქი ავტორები, ჩვენ თითქმის არც ერთის მათი ასე ვთქვათ სახელი და გვარი გაგონილი არ გვაქვს. მაგრამ თვითონ ფამუქი ამბობს, რა შეგანსხვავება. ფამუქი ამბობს, თუ ჩემი წინამორბედები იყვნენ სოციალურად ანგაჟირებული მწერლები, მე არ ვარ. მე ვარ რეალურად მოდერნიზმის ევროპული მოდერნიზმის მემკვიდრე. ამიტომაც რასაკვირველია მისი პოლიტიკური ანგაჟმენტი, რომელიც არის განსხვავდება ძალიან სოციალური პრობლემების გამოაშკარავებისგან და ასე შემდეგ. ეს არის ანგაჟირება დისკურსის დონეზე, ნარატივის დონეზე და გულისხმობს შემდეგ რაღაცას, რომ წარსულის განხილვით ფამუქი ცდილობს გვანახოს როგორია პრობლემა სეკულარული და რელიგიური ავტორიტეტების ბატონობისა და მათი შეხლისა. ერთ მაგალითს მოვიყვანთ, ერთ-ერთი მთავარი თემა რომანის, რომელიც არის ყავახანების თემა, გახსოვთ თქვენ. არის რელიგიური ქადაგი, ერზერუმელი, ხო? რომელიც ილაშქრებს მე-16 საუკუნეში ოტომანთა იმპერიაში გაჩენილი ყავახანების წინააღმდეგ. და არბევს და ასე შემდეგ. ეხლა საინტერესო რა არის ამ შემთხვევაში? არსებობს თელი თეორია, რომელიც ამბობს, რომ დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი ევროპაში გაჩნდა სწორედ ყავახანებიდან და სალონებიდან. მოგეხსენებათ იურგენ ჰაბერმასის თეორია საჯარო სფეროში. იგულისხმება, რომ ყავახანებში არის სივრცე, სადაც ადამიანები ერთმანეთს შეიძლება როგორც თანასწორები ელაპარაკონ საჯარო საკითხებზე. მე-18 საუკუნეშიო, ამბობს ჰაბერმასი, აქედან წარმოიშვა საჯარო სფეროს თანამედროვე გაგება, რომელიც ცოტა იყოს პერვერსიულ ფორმებს დღევანდელ მასმედიაში ღებულობს. რას ვხედავთ ჩვენ ახლა ფამუქთან? ჩვენ ხედავთ, რომ პირველი ჩადა ის ჩვენ ვიცით სხვა ისტორიული კვლევებიდანაც. ყავახანები ევროპაში კი არა, ოტომანთა იმპერიაში ჩაისახა 100 წლით უფრო ადრე, ვიზეის გაჩნდებოდა ევროპაში. და მეორე, ეს ელემენტი არ განვითარდა იმიტომ, რომ იქ არის რელიგიური ფუნდამენტალიზმი, რომელიც ანადგურებს ძირშივე მას.
ანუ ჩვენ ვხედავთ ერთ რაღაცას, რომ თითქოს ფამუქი აკრიტიკებს მხოლოდ რელიგიურ ფუნდამენტებს, მაგრამ ეს ასე არ არის. სინამდვილეში ფამუქი არანაკლებ კრიტიკულად არის განწყობილი სეკულარისტური იდეოლოგიის მიმართაც. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რეალურად όσο ფამუქი იწყებს წერას, ეს არის პერიოდი, როცა ჯერ კიდევ სრული იდეოლოგიური ბატონობა აქვს ქემალისტურ იდეოლოგიას, რომელიც არის აგრესიულად სეკულარული იდეოლოგია და ფამუქი ძალიან კრიტიკულად არის მისდამი განწყობილი. რატომ? არა იმიტომ, რომ მას ფუნდამენტალიზმის დაბრუნებას უსულს არა. უბრალოდ იმიტომ, რომ ის თვლის, რომ ეს არის სეკულარისტური იდეოლოგია, რომელსაც წაშალა თურქეთის წარსული. აი ის წარსული წაშალა, რომელსაც ჩვენ გვიყვება. მან ასე ვთქვათ, ძალიან მარტივი სქემაც შემოგთავაზა ქემალმა, ქემალ ათათურქმა და მართლა ძალიან საინტერესო პიროვნებაა, რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც რეალურად ერთადერთი სეკულარული ისლამური ქვეყანა შექმნა ხომ მსოფლიოში. მაგრამ ამას რა შეეწირა? შეეწირა მარტივი სქემა, რომლის მიხედვითაც ჯერ იყო სიბნელე და შემდეგ მოვიდა ნათელი. და ფამუქი ამბობს, მოდი ვნახოთ ის სიბნელე და ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ესე კი არ იყო მართლა, რომ უზარმაზარი ცივილიზაცია იყო იქ, მათ შორის მოდერნიზაციის ბევრი მცდელობით, მათ შორის აი მცდელობით, რომელსაც ახლა ჩვენ რომელიც შესახებაც რომაში ვკითხულობთ და ეს არ შეიძლება დაიკარგოს. ამიტომაც ფამუქი ორივეს მიმართ ძალიან კრიტიკულია. კრიტიკულია როგორც იმ სეკულარული ასე ვთქვათ, იდეოლოგიის მიმართ, ასევე რელიგიური ფუნდამენტალიზმის მიმართ და ამას შეასწორეთ მისი დიდი რომანისტობა, რომ ის ხვდება, ის არ უნდა ეკუთვნოდეს როგორც რომანისტი იმ საზოგადოებას, რომელიცაც წერს და ის კი არ უნდა აქებდეს და ადიდებდეს იმ საზოგადოებას, ამე გარედან უნდა უყურებდეს მას. ჩემი აზრით, ამას შესანიშნავად ახერხებს. მე ახლა გამიჩნდა ეჭვი, რომ ფაქტობრივად თქვენ მოგვეცით ახსნა თუ რატო არის ფამუქი ასე პოპულარული საქართველოში. იმიტომ რომ ის იდეები, რაზეც ამ წუთას თქვენ ისაუბრეთ, რა თქმა უნდა ძალიან ახლობელია ჩვენთვის. საზოგადოებაში არიან ისეთი ადამიანებიც, რომლებიც თვლიან, რომ დღეს რაღაცა ძალიან მოგვეძალა, ასე ვთქვათ, ეკლესია და ფუნდამენტალიზმი ერთის მხრივ. და მეორეს მხრივ არიან ადამიანები, რომლებიც გადაგებდნენ და საკმაოდ აგრესიულად და ქემალ ათათურქის ხსენებითაც კი და მისი საქმეების გაგრძელების სწორედ იმ სეკულარიზმს, რომელიც იმ პირველებისთვის მიუღებელია. და ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული ახსნა არის, ყოველ შემთხვევაში თქვენი წარმოდგენილი თეორია ძალიან ახლოს მიდის იმასთან, რაც ჩვენთან ხდება დღეს და მისი პოპულარობა შეიძლება სხვა რამეებთან ერთად, იმით რომ კარგად დაწელი, ამითაც იყოს განპირობებული. მე თქვენთან როგორც უმბერტო ეკოს სპეციალისტთანაც მაქვს კითხვა, მოგეხსენებათ ეს ორი წიგნი, იგულისხმება უმბერტო ეკოს ვარდის სახელი, ეს ორი წიგნი დაწერილია წიგნზე. მართალია პირველ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს წიგნის კონტენტს და ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ ზუსტად ჩემი პროფესიიდან, ანუ მე მთელი ცხოვრება ვარ ის წიგნი, რომელზეც დაწერილია, რომელიც არ არსებობს და დაკარგულია, მაგრამ მასზე დაწერილია უმბერტო ეკოს წიგნი, ანუ არისტოტელეს მეორე პოეტიკის მეორე ნაწილი, რომელიც კომედიას უნდა მიძღვნოდა და ჩვენ მერე ვანგარიშობთ რა უნდა ყოფილიყო მაშინ. იქ კონტენტს აქვს მნიშვნელობა. ამ წიგნში კი მნიშვნელობა აქვს მის დასურათებას, მის მხატვრობას, მაგრამ ფაქტია, რომ ორივე შემთხვევაში წიგნზეა ლაპარაკი და ფაქტია, რომ შეუძლებელია ყირიმის წითლის წარმოდგენა იმ ვარდისფერის გარეშე, ასე ვთქვათ, სახელითშიც კი შემთხვევითობა, რა თქმა უნდა, არ არის. და ბუნებრივია ჩვენთვის ხო ვარდიც ძალიან ახლობელი და ახლობელია. და როგორი არის ეს კავშირი? საერთოდ მე შორს ვარ იმისგან, რომ რახან ლიტერატურასთან რაღაც შეხება მაქვს, რომ ლიტერატურას ბრალი დავდო რამე ტიპის გავლენებში და პლაგებში, იმიტომ ლიტერატურა არის ეს და არა ის, რომ ერთმანეთს არ უნდა გავდე, რომ გვანან სწორედ მაგაშია მთელი ამბავი და ეგაა კარგი. და ეს გვიქმნის ჩვენ მკითხველის ბედნიერებას, რომ ხანდახან ვცნობთ კიდევაც როგორ უნდა განვითარდეს, ეს კი არ აკნინებს, ამაღლებს. როგორი არის ეს კავშირი თქვენი აზრით? ესე იგი ჯერ პირველი დავიწყებ საქართველოსთან კავშირით, მოკლედ ხო და მე ვიტყვი რომ ჩვენი პირველი კავშირი დასაკურველი ამ რომანთან არის ის რომ სინამდვილეში საქართველოს ისტორია უაღრესად ახლოს არის დაკავშირებული თუნდაც იმ ეპოქასთან თურქული ისტორიის რომელზეც ჩვენ ამ წიგნში ვკითხულობთ მაგალითად ცოტა რამდენიმე წლით უფრო ადრე სტამბულშივე დაუთ ხანი წერს იადგარ დაუც რომელიც არის რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ სამედიცინო წიგნი გადასახლებული იქ და იმავე სივრცეში სადაც ეს პერსონაჟი მოძრაობს
მოძრაობენ და ცოტა უფრო რამდენიმე წლით უფრო გვიან იქ სიმონ პირველს გადაასახლებენ და ედიკულეს ციხეში გარდაიცვლება, ხო? ანუ ჩვენი ისტორია ძალიან ახლო კავშირშია და ჩემთვის გამოუგნებელია, როცა მე ვკითხულობ ფამუქს, ჩემთვის გამოუგნებელი მთავარი ფაქტი ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ 200 წელი ჩვენ ვიყავით სხვა კულტურის ბატონობის ქვეშ, ანუ მე ვუყურებ რუსულ სლავურ კულტურას, თურმე რაოდენ ბევრი შეგვინარჩუნებია. მაგალითად, იგივე ოტომანთა იმპერიიდან, ნათურას მანამდე ალბათ თუ ოტომანთა იმპერიას ბიზანტიური იმპერიიდან. შესაბამისად, ეს შრეები, რომელიც ჩვენ გვაახლოვებს მაგალითად ბალკანეთთან, ხო? და ასევე დღევანდელ თურქულ საზოგადოებასთან, თუმცა პირდაპირ კონტაქტი ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა. ეს არის რაღაცა დავიწყებული ასე ვთქვათ, გახსენებაც და ასევე თქოს განცდა, რომ აი ტყუპისცალი, რომელიც დაბადებიდანვე დააშორეს და შემდეგ ხვდებიან და მსგავსებაც და განსხვავებიც როა, საოცარი ეფექტია ნებისმიერი, ასე ფამუქის ნებისმიერი წიგნის წაკითხვას ჩემი აზრით. ეხლა შეიძლება თქვენ ძალიან საინტერესო შეკითხვას უმბერტო ეკოსთან დაკავშირებით. ნუ პირველი მე ვიტყოდი, რასაკვირველია უმბერტო ეკო არის ამ ჟანრის ფუძემდებელი, ანუ ჟანრისა დეტექტივი შუა საუკუნეებში. მაგრამ ფაქტია, რომ ფამუქი უკეთესი მწერალია. მაგრამ ერთი მომენტი კი არის, ასე ვთქვათ, თუ კიდევ თქვენ ძალიან გონებამახვილურ პარალელს ასე ვთქვათ გაუყვებით და მე მართალი გითხრათ ეს პარალელი წიგნზე როა მაინც და მაინც იმ წუთში არ მომსვლია თავში, არის მესამე წიგნი, რომელიც არის დაახლოებით ამავე, ასე ვთქვათ, ხერხის გამოყენებით დაწერილი. ის კიდევ უფრო ნაკლებად საინტერესო რომანია, მაგრამ ძალიან კარგად იკითხება, პერეს რევერტეს ჯუმას კლუბი. და საინტერესო რა არის? პერეს რევერტეს ჯუმას კლუბში ეს არის რეალურად გრავიურები ზებნა. ოღონდ იქ არის საოცრად საინტერესო დეტალი ფილმში მე რომელიც პოლანსკიმ გააკეთა. გრავიურას რო ამოხევენ, წიგნს წვავენ. და რატო წვავენ? იმიტომ რომ ლათინურად არის და ვისაც შეაინტერესებს და ვინ რაღა იცის ლათინური. მაშინ როცა ეკოსთვის ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ნუ და მით უმეტეს შუა საუკუნეებში ფუნდამენტური მნიშვნელობის არის აი ეს ბერძნული ტექსტის ცოდნა, არ ცოდნა საკითხი და ასე შემდეგ. დღეს თანამედროვე ეპოქაში გრავიურას თუ შეხედავ, რომელიც თორე რას გაიგებ იმ ტექსტთან გასაგებია. სადღაც პარალელურად იქნება, სხვათა შორის, სადღაც შუაში იქნება ამ შემთხვევაში ფამუქის, იმიტომ რომ თვითონ თანამედროვე თურქ მკითხველებსაც პირდაპირ უშუალო მიმართება ძველ ოტომანურ ტექსტებთან არ აქვთ. ის დაწერილია სხვა შრიფტით და ბევრად უფრო გართულებული და სხვანაირი ენით, რომელიც რეფორმის შემდეგ საერთოდ ასე ვთქვათ შეიცვალა და პლუს ამას შრიფტი მით უმეტეს შეიცვალა, ის არ არის ხო ის არაბული და ირანული სპარსული შრიფტის ნაწერი ასე ვთქვათ ასოებით არის ნაწერი. მე ზუსტად არც კი ვიცი რომ იმიტომ რომ რეალურად ეს სულად სხვა სამყაროა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცი რომ თანამედროვე თურქი მკითხველისთვის უშუალო მისაწვდომი ის არ არის. ამიტომ სწორედაც რომ მინიატურებია რაც რჩება, თუმცა რასაკვირველია ამ მინიატურების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც გვაწვდის ფამუქი და ის ახსნა სიმბოლური დეტალებისა, რომელიც მას აქვს, ძალიან შთამბეჭდავია და განსხვავდება ნახევრად ველური თანამედროვე მკითხველისაგან, რომელსაც უბრალოდ გრავიურა უნდა ამოხსნას და ჩვენ დაწვას, ხო? ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო არის, რომ ორივე ამ წიგნში და ერთი პერეს რევერტეს კარგადაა გადასაკითხი, მე აღარ მახსოვს იქ, მაგრამ ორივე ამ წიგნში ნახსენებია თბილისი. უმბერტო ეკოსთან, იმიტომ რომ რაღაცა აღმოჩნდა აქ და აქ კიდე იმიტომ რომ ისე იგი თბილისი არის ნახსენები, სადაც ახლა თოვლი უნდა იყოს, ისე ჩვენ მაინც როგორც ჩრდილოეთი ისე ვარ წარმოდგენილი, მაგრამ თბილად საკმაოდ კარგადაა ნახსენები, ასე ვთქვათ, იგრძნობა ჩვენი ჩართულობა და მე მინდა მადლობა გითხრათ, რომ ამ საუბარმა ნამდვილად უფრო დაახლოვა ეს წიგნი, ჩემი აზრით, ქართველ მკითხველთან და თქვენი შენიშვნების მერე ის კიდევ ერთხელ წასაკითხე ყველას, ვისაც ეს წიგნი წასაკითხე აქ, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ იგი წაიკითხოს. ახლა კი იმისთვის, რომ რაღაცნაირად გამოვხატოთ ჩვენი სიყვარული და პატივისცემა გაზეთდანიას მიმართ, ჩვენ მას უნდა ვაჩუქოთ ელფის გამომცემლობის წიგნი, რომელსაც ექნება წარწერა სახსოვრად ლიბრასგან 2013 წელი და მე უბრალოდ ბედნიერი ვარ, რომ ამ პროცესში მონაწილეობ სახსოვრად ისე ლიბრასგან კიდევ ერთი, მე მგონი ცოტა უკეთესი მწერლის მაინც წიგნი მადამ ბოვარი, რომელიც ჩემთვის კიდევ ერთ ასეთ ლამაზ წიგნთან, რომელიც ამჟამად რუსული ლიტერატურიდან ანაკარინიასთან ერთად რჩება მსოფლიოს სასიყვარულო რომანის იმ მწვერვალად, სადაც სხვა წიგნები არ ბუდობენ, ასე ვთქვათ. შეიძლება სხვა აზრი აქვს, მაგრამ მე ვინაიდან ძალიან მიყვარს, ამიტომ დიდი სიამოვნებით ვაძლევ კაცს, რომელსაც მისი ყადრი, რა თქმა უნდა, შესანიშნავად ესმის.
უღრმესი მადლობა და უბრალოდ ვიტყვი რომ ეს არის თავარი მოდერნული რომანი, რომ არა მადამ ბოვარი არასოდეს არ დაიწერებოდა მაგალითად ფამუქის რომანი, ეს ფაქტია. ძალიან კარგი, ამით მკითხველს მივანიშნებთ, რომ ამ რომანში ისტორიის გარდა სასიყვარულო ამბავიც არის. თუ ვინმეს წაკითხული არ აქვს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გადაცემის სპონსორია წიგნის გამავრცელებელი კომპანია წიგნის სამყაროს მაღაზია თაქსელი, ლიბრა. ლიბრა, თქვენი მეგობარი წიგნის სამყაროში. დასკვნის სახით შემიძლია გითხრათ, რომ ორჰან ფამუქი, რომელიც არის უაღრესად თანამედროვე მწერალი, რომელიც თითქმის ჩემი ტოლია, დაბადებული არის 1952 წელს, ეს კაცი ასე ვთქვათ, უაღრესად მნიშვნელოვანი ფიგურა არის არა მარტო მწერლობაში, ის ნობელის პრემიის ლაურეატია და გასაგებია მსოფლიოს დღევანდელი მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო მწერალია, არამედ იმის გამოც, რომ ძალიან მტკიცე პოზიცია აქვს მაგალითად სომხების გენოციდთან დაკავშირებით, მაგალითად ქურთებთან დაკავშირებით, ანუ მისი აზრები მაინდა-მაინც პოპულარული მის ქვეყანაში არ არის, ერთი პერიოდი მას სასამართლოც კი ემუქრებოდა და ძალიან ასე ვთქვათ შავ დღეში იყო, როდესაც მას გამოესარჩნენ მსოფლიოს თანამედროვე მსოფლიოს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მწერლები, მათ რიცხვში იყო მაგალითად უმბერტო ეკოც და სხვა ხალხი და მათ ისე იგი ამ ვითარებაში შეძლეს და ის დაიცვეს. ამჟამად ის არ იმყოფება თურქეთში, ასე ვთქვათ, უცხოეთშია და ახალი ოჯახი აქვს, ის თქმა მინდა, რომ ის საკმაოდ რთულ ვითარებაში წერდა, მაგრამ როგორც ჟურნალისტი, როგორც კაცი, რომელსაც რაღაც პრობლემები აქვს თავის ქვეყანასთან, როგორც ასე ვთქვათ, მოწინავე ადამიანი, შეიძლება მართლაც იყოს საინტერესო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს დაახლოებით 2-3%-ია იმ ტალანტისა, რომელიც მას აქვს. ორჰან ფამუქის თუ ფამუქის ჩემი აზრით სულეთია ქართულად როგორ ვიტყვით, იმიტომ რომ თურქეთს მაინც ფამუქი ესმით, ბუნებრივია. ორჰან ფამუქის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ტალანტი მისი ზღაპრული სამწერლობო ტალანტია. და ეს გამოხატული არის მის ყველა ნაწარმოებში, არა მარტო იმ წიგნში, რომელიც დღეს განვიხილეთ, სხვა წიგნებშიც ძალიან სერიოზული საკითხები დგას, უბრალოდ ეს წიგნი ჩვენთვისაა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ ჩვენც ქართველებიც თვლით, რომ აღმოსავლეთის და დასავლეთის ასე ვთქვათ გზაშესაყარზე ვარ და ეს ორი კულტურა ჩვენში უნდა შეირწყას, ეს იდეა თურქებსაც ქონიათ, თუმცა მე შეგახსენებთ ძალიან ადრე დაწერილ ერთ შესანიშნავ ლექსს, რომელშიც ნათქვამია east is east and west is west and never the twain shall meet. აღმოსავლეთია, დასავლეთია, ამბობს რედიარდ კიპლინგი და ისინი არასოდეს არ შეხვდებიან ერთმანეთს, სანამ სამყაროს მბრძანებელი არ განშის მიწისა და ცის საკითხებს. და ამ წიგნში აღმოსავლეთი და დასავლეთი, ისე როგორც საქართველოში, მაინც შეხვდა ერთმანეთს. წიგნების მომავალი გადაცემა მიეძღვნება ფიოდორ დოსტოევსკის და მის უბწყინვალეს რომანს, რომელსაც ჰქვია ეშმაკნი, რომელიც არის მსოფლიო ლიტერატურაში ყველაზე უფრო პოლიტიზებული და პოლიტიკური რომანი და რომელიც ისეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, რომ კიდევ ერთმა დიდმა მწერალმა, ნობელის პრემიის ლაურეატმა, ასევე ალბერ კამიუმ, მისი ინსცენირებაც კი მოახდინა და რომელიც მარტო რუსებს აქვს სამჯერ გადაღებული და შემიძლია წარმოვიდგინოთ სხვაგან რა ინტერესს აღძრავს. პოლიტიკაში დაინტერესებული ადამიანის, პოლიტიკით დაინტერესებული ადამიანებისთვის მინდა ვთქვა, რომ ეს არის რომანი წინათგრძნობა, რომელმაც იგრძნო მე-20 საუკუნე, რომელმაც იგრძნო როგორც კომუნიზმი, ისე ფაშიზმი, ტერორი, სისასტიკე, ყველაფერი, რაც ხდება სამართლის სახელით, მაგრამ რასაც გამართლება არ აქვს.
შეგახსენებთ, რომ რადიო ცხელის შოკოლადის ეთერშია გადაცემა წიგნები, რომლის მოსმენად შეგიძლიათ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით იმავე ღამეს 3:30-ზე, პარასკევს 13 საათზე და კვირას 12 საათზე. ასევე შეგახსენებთ, რომ ყველა გადაცემის ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ ჩვენი გადაცემების Facebook-ის გვერდზე, რომლის მისამართია რადიო ცხელის შოკოლადი 98.5 FM-ი, გადაცემა წიგნები, გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევებით, ჩვენ მათ ვითვალისწინებთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი სალომე აფხაზიშვილი და ხმის რეჟისორი ნიკა ჭავჭავაძე.